წუთებში ეგრეთწოდებული ნალთლუღი სპეცოპერაციის საქმეზე საქალაქო სასამართლოში პროცესი მიმდინარეობს. საქმეში ბრალდებულები ბაჩო ახალაია, ლევანდა მეგისქარდავები და გიორგი მაზმიშვილი არიან. საქმე 2006 წლის 12 იანვარს დაგეგმილ სპეცოპერაციას ეხება, რა დროსაც პროკურატურის ინფორმაციით ნალთლუღის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე საეჭო გარემოებებში რამდენიმე პირის ლიკვიდაცია მოხდა. საქალაქო სასამართლოსთან იმყოფება ჩემი კოლეგა თამარ ბუბაშვილი და ის თემას პირდაპირ ეთერში განაგრძობს. თამარ, რა ეტაპზეა სასამართლო პროცესი? საქალაქო სასამართლოში მხარეები ამ წუთებში იკრიბებიან და პროცესი რამდენიმე წუთში დაიწყება. დღეს დაგეგმილია დაცვის მხარის 7 მოწმის დაკითხვა. სასამართლო გადასულია უკვე დაცვის მხარის მოწმეების დაკითხვაზე და როგორც ადვოკატი მალხაზ ველიჯანაშვილი აცხადებს, დღეს მოწმეები დაადასტურებენ იმას, რომ ბაჩუ ახალაიას და მასთან ერთად ბრალდებულებს დანაშაული არ ჩაუდენიათ. მოწმეები გამორიცხავენ რაიმე სახის დანაშაულის ჩადენას. პირიქით აღწერენ იმ ვითარებას, თუ რა ვითარებაში ხდებოდა მათზე ზეწოლა და რა ფორმით. ყველა ეს მოწმე დარწმუნებული ვარ სასამართლოს ობიექტურ დარწმუნებს, რომ იქ არანაირ დანაშაულს ადგილი არ ქონია. მათ სასამართლოში მოიყვანეს მოწმე, რომელმაც განაცხადა, რომ თათუხაშვილი პროკურატურაში სცემეს და მას წყალში აღჩობდნენ. ეს ყველაფერი რომ სიცრუეა დადასტურდა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზით. ასეთ მოწმეებს რეალურად არ ანაღლებთ გარდაცვლილის ბედი. მათი მიზანი ამ სიცრუის ტირაჟირებით შეცდომაში შეიყვანონ სასამართლო. დაცვის მხარეს დაახლოებით კიდევ 15 მოწმე ყავს დასაკითხი, მათი დაკითხვა და სასამართლო პროცესი უკვე დღევანდელი სხდომის დასრულების შემდეგ სექტემბერში გაგრძელდება. მადლობა თამარ, ეს თამარ ბუბაშვილი იყო.